ვაგრძელებთ მოგზაურობას ევროპაში და ამჯერად საფრანგეთის დროა. მეცი არის ქალაქი ჩრდილო-აღმოსავლეთ საფრანგეთში, რომელიც მდებარეობს მდინარეების მოზელისა და ზეის შესართავთან. ქალაქი ცნობილი იყო როგორც მედიო მატრიჩების ქალაქი, სადაც ამავე სახელწოდების ტომი ცხოვრობდა. რომის იმპერიაში ინტეგრაციის შემდეგ ქალაქს ეწოდა დივოდორუმ მედიო მატრიცუმ, რაც ნიშნავს მედიო მატრიჩების წმინდა სოფელს ან წმინდა ციხე-სიმაგრეს. ჩვენი წელთაღრიცხვით მეხუთე საუკუნეში სახელი შეიცვალა და მეტისი გახდა, რამაც წარმოშვა თანამედროვე სახელწოდება მეცი. ამჟამინდელი მეცის მოსახლეობა დაახლოებით 122,000 ადამიანს შეადგენს. როდესაც ვსაუბრობთ საფრანგეთზე, პირველ რიგში რა თქმა უნდა გვახსენდება პარიზი და ნიცა. ალბათ ეს ორი მთავარი ადგილი არის, სადაც მარსელი, შამპანი. ხო, მაგრამ საქართველოსდან ძირითადად ამ ორ ადგილას სტუმრობენ რატომღაც. და ძალიან იშვიათია, მე პირადად ჩემს მეგობრებს არავის არ უმოგზაურია ქალაქ მეცში, რომელიც საოცარი ადგილი არის და რაც მთავარია არის იუნესკოს მემკვიდრეობის სიაში, მთლიანი ქალაქი. იმდენად მდიდარი ისტორიის მქონე არის, წარმოიდგინეთ რომ მეცის ტერიტორიას აქვს 3000 წლის ისტორია. დასახლებულ პუნქტს და ძალიან მაგარია და იშვიათად ნახავ თანამედროვე საფრანგეთში აცგავს სიძველის ქალაქს. კი, რასაკვირველია და მეცში აუცილებლად სანახავი ადგილი არის ეს საკათედრო ტაძარი. მეცის ცენტრალური საკათედრო ტაძარი, ასეც მსგავს ბევრს შეხვდებით ევროპაში, კლასიკური გოტიკური სტილით ნაშენი, მაგრამ მას აქვს განსაკუთრებული ნიუანსები. ჯერ დავიწყოთ იქით, რომ ეს შენობა გასაგებია რომ მე-13 საუკუნიდან დგას, მაგრამ აქ ჯერ კიდევ პირველი ეკლესია იყო მე-5 საუკუნეში, დაახლოებით 410-ან 420-ან წლებში. შემდგომში საინტერესო ისტორია რომ ატილას ან ჰუნების შემოსევის დროს ერთადერთი ნაგებობა, რომელიც გადაურჩა ჰუნებს და არსებობს ვთქვათ ლეგენდა, რომ ვთქვათ ჰუნებმა რაღაც ნიშანი მიიღეს და აღარ დაანგრიეს ეკლესია. წარმოიდგინეთ ჰუნებზეა საუბარი, რომლებიც ყველას და ყველაფერს ანადგურებდნენ. ერთადერთი ნაგებობა გადარჩა ეს და შემდეგ ის გახდა სიმბოლო უკვე მე-5-მე-6 საუკუნეში თავიდან დაბადებისა ქალაქ მეცის. და რაც შეეხება თვითონ ამ საკათედრო ტაძარს, ის არის რამოდენიმეჯერ აღდგენილი და გაერთიანებულია რეალურად ორი ტაძარი საბოლოო ჯამში და საკმაოდ დიდ ხანს გრძელდებოდა მე-5 საუკუნე, მე-7, მე-8, მე-11 საუკუნე რომანისტული სტილი და დღეს გვაქვს ეს ფანტასტიკური გენიალურობა და ძალიან საინტერესო ვიტრაჟებით. რომელსაც შიგნით განახებთ. კიდევ ერთი რამ, რაც უნდა აღვნიშნოთ, არის ის, რომ კათედრალის სტუმრობა არის სრულიად უფასო. და ამავე დროს დამავიწყდა, არის საფრანგეთში ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ეკლესია 88 მეტრის სიმაღლის. ამჟამინდელი საკათედრო ტაძრის აღდგენა დაიწყო მე-13 საუკუნეში და გაგრძელდა მე-13 საუკუნემდე. თუმცა 1877 წელს თითქმის მთლიანი სახურავი განადგურა ძლიერმა ხანძარმა. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ამ ტაძარმა გამოიარა ორი მსოფლიო ომი და ორივე ომის დროს გადარჩა. ამ ტაძრის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი არის შესრულებული მე-20 საუკუნეში. ყველას გსმენიათ ცნობილი მხატვრის შესახებ, როგორც იყო მარკ შაგალი. ის საფრანგეთში მოღვაწეობდა, მაგრამ შეგახსენებთ, რომ ის იყო ბელარუსიიდან, ბელარუსი ებრაელი, რომელიც 30-იან წლებში გამოექცა საბჭოთა წითელ ტერორს და გადმოვიდა აქ. ის არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი წარმომადგენელი სიურრეალიზმისა და სწორედ აი ამ ვიტრაჟზე ხედავ მის ფანტასტიკურ ნამუშევარს. აი ამას.
აი ხა სწორედ მზე გამოვიდა და განსაკუთრებულად ჩანს აი ეს იდეადი, რადგან სიურეალიზმი გადმოცემული ვიტრაჟში და ეკლესიაში ის აბსოლუტურად სხვანაირად გამოიყურება. და ესეთი გენიოსი ადამიანი იყო მარკ შაგალი. აი ახლა შემოვედით ბულანჟერიაში, სადაც უნდა შევიძინოთ ორი რაღაც, რაც არის დამახასიათებელი მეცისთვის. აი ალექსანდრე ყიდულობს ახლა. Yeah, and do pagimets. Yeah. ასე იგი, ჩვენ უნდა გავსინჯოთ ყოველთვის, სადაც მივიდივართ, ადგილობრივი განსაკუთრებული საკოდი. მოგეთ, ეს არის ღვეზელი, რომელიც მზადდება მოზელის რეგიონში, ამ რეგიონში და შემადგენლობა არის შინთარის ხორცი, შეიძლება იყოს ღორის ხორცი ან ძროხის ხორცი, რომელიც აუცილებლად უნდა დამარინადდეს ღვინოში, ეს თეთრი წითელი უკვე გემოვნების ამბავია და უკვე მას შემდეგ, რაც დამარინებულს ჩავდებთ ცომში, მას ემატება შალოტი, რომელიც აი წვრილი გრძელი ხახვები როა, ყველა გვინახავთ ჩვენთანაც შეშოვება და ოხრახუში და შემდეგ 50 წუთით ხვება ღუმელში. და ახლა შაღდონესთან ერთად გავსინჯავთ. აბა, გაგიმარჯოს. ძალიან გაია. ის მეორე რამ, რაც უნდა დაგვეგემოვნებინა, არის პარიზი მეცი ქვია ამ ნამცხვარს, რომელიც არ ვიცი, რამდენად ტრადიციულია, მაგრამ უშუალოდ განკუთვნილი, ანუ შექმნილი იყო ერთი დღისთვის. ეს არის დღე, როდესაც 2007 წელს გაიხსნა სამატარებლის გზა, სამატარებლო გზა პარიზიდან მეცამდე და პირიქით. და მის აღსანიშნავად გამოიგონეს ასეთი ნამცხვარი. ძალიან ლამაზად გამოიყურება. აი ასეთია. გავსინჯოთ აბა როგორი, ანუ კრემი არის ორცხობილაში და კენკრით. ძალიან გემრიელია. ძალიან კარგია. კიდევ ერთი სანახავი ადგილი მეცში და ესეც სრულიად უფასო არის მუზეუმი La Cour d'Or. La Cour d'Or. ჩვენი La Cour d'Or. ჩვენ ზამბერს მარგია. ვიმეცადინეთ დიდი ხანი სანამ ამას ვიტყოდით, ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ სწორად ვამბობთ. La Cour d'Or. ამ მუზეუმში არის 4 განყოფილება. ერთი არის შუა საუკუნეების, ერთი არის არქეოლოგიური, ერთი არქიტექტურას ეძღვნება სრულად და მეოთხე არის თანამედროვე არტი. ხელოვნება. მე მგონი ძალიან საინტერესო უნდა იყოს. და რაც ყველაზე მთავარია, თვითონ ამ ქალაქში ყველაფერი არის ერთი ფეხის ნაბიჯზე, არა, ორი ფეხის ნაბიჯი უფრო სწორი გამოთქვა. რეალურად აი კათედრალიდან ეს არის ალბათ 1 წუთის წუთი, კი. და ამის შემდეგ სადაც ვიდივართ, ყველაფერი ფაქტიურად შეგიძლიათ ერთ დღეში ქალაქს სრულად მოიაროთ და დათმოთ ამით. ეს მუზეუმი განთავსებულია პეტიტ-კარმესის ყოფილი მონასტრის ტერიტორიაზე, რომელიც მე-17 საუკუნეს განეკუთვნება. მუზეუმი 2000 წლიანი ისტორიის ამბებს მოგვითხრობს. La Cour d'Or ნიშნავს ოქროს ეზოს.
მისი სახელწოდება ლეგენდას ეფუძნება, რომლის მიხედვითაც მისი შენობები ავსტრაზიის მეროვინგების მეფეების ოქროს კარის ყოფილი სასახლის ადგილას აშენდა. სარკოფაგი ტყვის ფირფიტებისგან იყო დამზადებული, სადაც მაღალი ფენის წარმომადგენლებს ასვენებდნენ. ტყვია ყველაზე გამძლე მასალა იყო, ამიტომ სწორედ მას იყენებდნენ დასაკრძალად, ხოლო მარმარილო სარკოფაგებს ღია სივრცეში დასადგამად. მე კი მიყვარს მუზეუმები, მაგრამ შენც როგორც ვატყობ, განმოხიბლული ხარ. მე დიდი ხანი არ მიმიღია მუზეუმში სიარულისგან ასეთი, არ ვიცი, სიამოვნება არის თუ ნეტარება არის, აი არ ვიცი, მართლა შემეცნებითი სიამოვნება. საოცარი იყო, აი მართლა არ ველოდი და ყველას გირჩევთ მეცში თუნდაც ამ მუზეუმის გამო ჩამოსვლას. მინიმუმ უნდა გადადოთ 2 საათი, შესაძლოა 3 საათიც, არის 45 ოთახი. და ესე თანამდებობით მიყვევი და დროში მოგზაურობთ, რაც ყოველ თავარია, ბევრ მუზეუმს აქვს ძალიან კარგი კოლექცია. მაგრამ კოლექცია რომ კარგად გამოდო და კარგად დაგეგმო, ისე რომ აი არ ამგონია ბავშვიც და დიდიც, მე მგონი ერთი სიამოვნებით გაივლის. კი. და კიდევ ერთი რამ, რაც ძალიან საინტერესოა ამ მუზეუმზე, არის ის, რომ როდესაც ამ შენობის აშენება დაიწყეს, მაშინ აღმოაჩინეს აქ მეორე საუკუნის აბანოები. და გადაწყვიტეს, რომ ამ აბანოების ირგვლივ აეშენებინათ, იმიტომაც არის ის მიწისქვეშა ოთახები და იმდენად არის ინტეგრირებული და ჩასმული ეს აბანოები ორგანულად, რომ მართლა გგონია, რომ დროში მოგზაურობ. თან თავიდან მეგონა რომ მეთქი ესეც მულაჟია მეთქი, მოტანილია თქო და მე რო ჩავედი კიდე იმის ქვევი და სულიც რო ვიგზენ და შევხედე და აშკარად არქეოლოგიურ გათხრებზე. საოცარია. მოგეთ კარგია. მუზეუმი ბევრისთვის არის მოსაწყენი, მაგრამ ეს მუზეუმი აქ ვერ მოიწყეთ. აქ ნამდვილად ვერ მოიწყეთ. იმიტომ რომ არის მართლა საოცრად დაგეგმილი. წავიდეთ კი, რამდენიმე ექსპონატი ისეთი იყო, რომ ასეთი ტიპის ექსპონატიც კი არ მინახავს, თუნდაც ის ტყვის სარკოფაგები. ძალიან საინტერესოა კი. აუცილებლად მოდით. კიდევ ერთხელ უნდა აღნიშნო. წავიდეთ სხვა ადგილებით. წავედით. ვაგრძელებთ მეცის დათვალიერებას და კიდევ ერთი ადგილი, რომელიც არის აქვე საკათედრო ტაძრის გვერდით, ეს არის ბაზარი, რომელსაც ძალიან საინტერესო ისტორია აქვს. თავდაპირველად ეს შენობა იყო აშენებული როგორც ეპისკოპოსის რეზიდენცია და შემდეგ უკვე იყო გამოყენებული როგორც ბაზარი. ეს ბაზარი არის ერთ-ერთი ყველაზე ძველი საფრანგეთში. მისი აშენების თარიღია 1831 წელი და ზუსტად აქ შეგიძლიათ შეიძინოთ და დაათვალიეროთ აქაური პროდუქტები. ჩვენმა მასპინძელმა ნატალემ საკმაოდ დატვირთული დღე ჰქონდათ და ახლა განტვირთვის დრო მოვიდაო და წაგვიყვანა თავის მეგობრებთან. ნამდვილად ვერ ვიფიქრებდი, რომ საფრანგეთში მომიწევდა შეწვა რაღაცეების. ჩვენ მეგობრებმა მოგვიწვიეს და გითხრათ, რომ ახლა ქართველები ხართო და წვადით მოგესმითო. აბა, გაგვიმარჯოს. ძალიან მაგარი ხალხი, მეგობრობაც იციან, დაპატიჟებაც იციან, სუფრად იციან და ყველაფერი იციან. Merci. დღევანდელი დღე ასე მხიარულად დავასრულეთ. The last summer, so.
მოვედით მეცის ერთ-ერთ საუკეთესო რესტორანში, მე მგონი საუკეთესოში, როგორც მასპინძლება აგიქცეს და ირა რაღაც უნდა მაჭამოს. არ ვიცი რა უნდა მაჭამოს. ახლა კი ვხვდები, მაგრამ მაინც. წამო, მალე წამო. მოიცა? ნახე რა გაჭამო, მოდი. იმედია არ ხვდები ჯერჯერობით რა უნდა გაჭამო საფრანგეთში. Hello. ალექსანდრე უკვე ხვდება რაშიც არის საქმე და მიყურებს გაოგნებული სახით. ეს რა უნდა მაჭამოსო. ჩვენს დღევანდელ მენიუში რასაკვირველია იქნება ბაყაყის ფეხები, იმიტომ რომ ბაყაყი ითვლება ფრანგულ ტრადიციულ კერძად. ბაყაყის ჭამის ტრადიცია საფრანგეთში მოდის მე-12 საუკუნიდან, მაშინ, როდესაც მღვდლებმა გადაწყვიტეს, რომ ბაყაყი არც ხორცი არ არის და არც თევზი არ არის. ამიტომ სწორედ ბაყაყს მიირთმევდნენ მარხვის დროს. რაღაცნაირად ის იპოვეს, გამოსავალი იპოვეს. ბაყაყის ხორცი მდიდარი არის პროტეინებით, A ვიტამინით და როგორც ამბობენ, ეხმარება სისხლის მიმოქცევას და მწნევას დაბლა წევს. რაც შეეხება გემოს, მე პირველად არ ვჭამ უბრალოდ. კარგი, არ ვიტყვი მაშინ აბა რას გავს, ჯერ ალექსანდრემ დააგემონოს თავისი კერძი და გვითხრას რისი გემო აქვს. მე კი ამათ შევახრატუნებ. რაღაცა უბედურებაში ხო უნდა გამქვიო ეხლა. ბაყაყის ხორციო, გამიგია კი ბატონო, არასდროს არ გამისინჯავს. კაი, რამე соуსი აქვს თუ ესე უნდა ვჭამოთ. ეს არის ბარკალი? ქათმის ნაგეცებს მაგონებს? მართლა, ქათამს გავს. ანუ მოგეწონა. კარგი გამოსავალი უპოვნიათ. ბერებს. კიდევ ერთი უცნაური საჭმელი ჩემს მენიუში. რამდენად ბაყაყი მოქნა და ხიმეჭამა ბავშვობაში. კაია, კარგია ნამდვილად. ღვინოც მივაყოლოთ, უხდებაო ამბობენ. აბა. მოგიმარჯოს. ერთი სიტყვით ალექსანდრეს მოეწონა. მეც მომეწონა, რასაკვირველია, ბაყაყის ფეხები სხვადასხვანაირად კეთდება, სხვადასხვა რეცეპტით. ეს იყო ჩვეულებრივი სტანდარტული, მაინც შევაპარე ალექსანდრეს ისეთი, რომ მომეწონა. ცოცხალი არ ყოფილიყო, იმიტომ რომ ბაყაყის აგებულება ყოფილა ისეთი, რომ თუნდაც დამუშავების შემდეგ მას შეიძლება ჰქონდეს რეფლექსი თქვენს თეფშზე ყოფნისას. ასევე საინტერესო ფაქტი არის ის, რომ საბჭოთა კავშირის დროს, საბჭოთა კავშირში ჰქონდათ ბაყაყების ფერმები და იქიდან აწარმოებდნენ ექსპორტს ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში და პირველ რიგში საფრანგეთში. მოგე ჩვენ გქონდა გეგმაში უკვე მეორადი გავისეირნოთ ნავზე, ან სხვადასხვა ოპცია არის ველოსიპედი, არის ელექტრონავები, არის კრუიზის ტიპის და 10-დან 70 ევრომდე ღირს და ძალიან საინტერესოა მდინარიდან შეხედო ქალაქს. როგორც თბილისში ძალიან სხვანაირად ჩანს ქალაქი, ასევე აქაც. მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოახერხეთ, აი ახლა წვიმს, სანსა და გული მწყდება, მაგრამ არა უშვებს. ჩემს უკან აი ხედავთ იქ არის დიდი ტური, რომელიც 1 საათიანი ტურია, ცალკე, რომელიც ვთქვათ ასევე ინფორმაციას გაძლევთ ქალაქზე. წინას არ უნდა დაჯეროთ აუცილებლად, რადგან ხშირ შემთხვევაში რამოდენიმე დღით შემოკვირთ ადრე გაყიდულია ხოლმე ბილეთები, რადგან აქ არ არის დიდი მდინარე, ვთქვათ როგორც სხვა ქალაქებში, მაგრამ ძალიან როგორც ვთქვათ, ხასიათიანი ქალაქია და მდინარე ძალიან უხდება და იქიდან დანახული ქალაქი, რა თქმა უნდა. მეცი დიდარია ღირსშესანიშნაობებით
ამ ქალაქზე ბევრი არაფერი ვიცოდით, სიმართლე გითხრათ, მაგრამ ვარ სასიამოვნოდ გაკვირვებული. ერთ-ერთი მთავარი, რაც უნდა ნახოთ, გვერდზე არის ტამპლიერების ტაძარი, უბრალოდ ეკლესია, სამლოცველო, ხოლო მათ წინ დგას წმინდა პეტრეს ბენედიქტ მონაზონთა ეს ბაზილიკა, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე ძველი ეკლესია ზოგადად საფრანგეთის ტერიტორიაზე, რადგან მისი ისტორია იწყება მე-4 საუკუნიდან, მართალია ის მაშინ იყო რომაული თერმების ნაწილი, რომელიც დღემდე არის შემორჩენილი. ხოლო მას შემდეგ უკვე მე-7 საუკუნეში გადაკეთდა ეკლესიას ბაზილიკა და საკმაოდ დიდ ბაზილიკას წარმოადგენდა. ძალიან დიდ ხანს ის ეკუთვნოდა ბენედიქტინთა ორდენს, რაღაც პერიოდი, როცა ტამპლიერებმა აქ ააშენეს რამოდენიმე სამლოცველო, მათ შორის ერთ-ერთი არის სულ რაღაც 20 მეტრში ტაძრიდან, მათ ჰქონდათ პრეტენზია, რომ წაერთმიათ ბენედიქტელებისთვის ეს ტაძარი, მაგრამ არ მოხერხდა, აქედან გამომდინარე გვაქვს ორი ერთმანეთის მიწყობილი საკმაოდ საინტერესო ისტორიული ძეგლი. წმინდა პეტრეს მონაზონთა ბენედიქტ ტაძარი, ეკლესია და შემდეგ ახლა წავალთ ჩვენ ტამპლიერების სამლოცველოს, რომელიც აქვეა. ბაზილიკიდან რამდენიმე ნაბიჯში არის პასტერის მოედანი და მოედნის ქვეშ არის ძალიან საინტერესო რამ დამალული. ანუ ასე გარედან ვერც შეამჩნევ, ჩვენც ნატალიმ გვაჩვენა, იმიტომ რომ არც ვიცოდით აქ რა იყო. აქ არის სამი ფიგურა დიდი ჩინელი იმპერატორის ცინის არმიიდან. ხომ გახსოვთ ის 7000 კაციანი ტერაკოტის არმია რომ ჰქონდა. 92 წელს აქ გაიმართა გამოფენა და სამი რეპლიკა მოთავსდა აქ საჩუქრად. ნახე რა ლამაზია. იმედია ამას რეალურად ვნახავთ ოდესმე. ტამპლიერების სამლოცველო, რომელშიც ახლა ვიმყოფებით, ჯერჯერობით რაც ვნახეთ მეცში, ჩემზე ყველაზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ნამდვილად. გარედან ისეთ განსაკუთრებული თითქოს არაფერი დამახასიათებელი ტამპლიერების ორდენისთვის მრგვალ გუმბათოვანი ეკლესიების აშენება. ალბათ ვინც იცნობს ამ ორდენს, ეცოდინებათ, რომ ჯვაროსნულებში გამორჩეული ორდენი იყო და როდესაც ისინი დაბრუნდებოდნენ სამშობლოში, ცდილობდნენ ისეთი ტაძრები აეშენებიათ, როგორც მათ ნახეს ქრისტეს საფლავთან. მაგრამ შიგნით რაც ვნახეთ, ეს მოხატულობა, რომელიც არის იდეალურად შემორჩენილი, მე-13 საუკუნის მოხატულობა, ტაძარი მე-13 საუკუნეში აგებული, ჩემში ტოვებს წარუშლის შთაბეჭდილებას და მაირო შემოვედი, რა ვიცი, ერთი წუთი საერთოდ პირი ვერ დამუწე ისეთი მხატვრობაა. აქ რაც ჩანს, რასაც მარტივად უყურებთ, არის ის, რომ რომაულიდან გოთიკურ სტილზე გადასვლა შეინიშნება, არის მარტივი ელემენტები, მაგრამ რა თქმა უნდა, ყველა სცენა არის ბიბლიიდან, რა თქმა უნდა, ქვედა ნაწილი დათმობილია ტამპლიერების ორდენებს, განსაკუთრებით წითელ ჯვარს თეთრ ფონზე, ანუ წმინდა გიორგის დროშას, რომელიც სხვადასხვა ჩვენი დროშაც გახლავთ, მაგრამ არის სასწაული. სამწუხაროდ არ ვიცით ავტორი, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ტამპლიერების ორდენი იყო საკმაოდ დახურული და მკაცრი ორდენი, ისინი მხოლოდ თავიანთ მონაზვნებს, ბერებს ანდობდნენ ტაძრის აშენებას და თუ მხატვრობას, ასე რომ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ერთ-ერთი ტამპლიერის ხატვის ან ხატვართა ჯგუფის მიერ არის მოხატული მე-13 საუკუნის შუა წლებში. ანუ ფაქტობრივად ეს ტაძარი და მისი მოხატულობა არის 700 წელზე მეტი, რომელიც ერთ-ერთი უძველესია მთელ საფრანგეთში. ყველა დარბაცია დღეს ყვითელი მაისური, ხშირად არ მაცვია ხოლმე ყვითელი, მაგრამ გავწყვიტე, რადგან მეცი არის ერთგვარი ყვითელი ფერის ქალაქი. აი ხედავთ, აი აქ ტაძარი ყველგან კადრებში, რომელიც ჩანს ჩვენს გადაცემაში, ძალიან დომინირებს ერთი ქვა, Pierre du Joumont. Pierre du Joumont, ანუ ჟომონტის ქვა. არის ყვითელი ქვიშაქვა, რომელიც მოიპოვება
ამ რეგიონში და ქალაქი არის სრულად მისგან აშენებული. განსაკუთრებით მისი ძველი ნაწილი. მოიხსენებენ მეცს როგორც ყვითელი ქალაქი. ჩვენს მეცში ყოფნას დაემთხვა ფესტივალი. ამ ფესტივალის დროს ქალაქში ყველა მთავარი შენობა ნათდება და მათზე იმართება ლაზერული წარმოდგენა. ჩვენ საკათედრო ტაძართან მოვხდით ამ დროს. გიტოვებთ ამ საოცარ წარმოდგენას, ჩვენ კი დროებით გემშვიდობებით. Partons à travers l'espace. ჯეირანი აგრძელებს საფრანგეთში მოგზაურობას. გთავაზობთ ღვინის ქართული წესით დაყენების ამბავს მოზელში, შენგენის ისტორიას და საოცარ მალბრუკის სასახლეს.